სტურუა მოსკოვში მიდის. რუსთაველის თეატრი კულტურას პოლიტიკისგან მიჯნავს და რუსეთის დედაქალაქში გასტროლს გეგმავს. თვის ბოლოს დასი პირველ სპექტაკლს გამართავს. კულტურის მინისტრი პასუხისმგებლობას მთლიანად იხსნის. წულუკიანი ამტკიცებს, რომ თეატრის საქმეებში ვერ ჩაერევა. რუსთაველის თეატრის გასტროლ საზოგადოებაში კრიტიკა მოხვა. შედარებისთვის მოსკოვში წასვლაზე უარი თქვეს უკრაინელმა მსახიობებმა. ქართული დასი კი საკითხს სხვაგვარად უყურებს. სტურუას თამაშის დასასრული ჩეხოვის ფესტივალზე. რუსეთის ფედერაცია კულტურული კვირეულისთვის აქტიურ მზადებაშია. ჩეხოვის თეატრალური ფესტივალის ბოლო რეპეტიციები გავლილია და სტუმართა სია შედგენილი. ცნობილია, რომ ღონისძიებას რუსეთის კულტურის პალატის, დუმის დეპუტატები და კრემლისთვის სხვა საპატიო სტუმრებიც დაესწრებიან. წლევანდელ ფესტივალში მონაწილეობა 10 ქვეყანა, მათ შორის საქართველოს იღებს. ოკუპანტი ქვეყნის დედაქალაქში რუსთაველის სახელმწიფო თეატრი რობერტ სტურუას ხელმძღვანელობით ჩადის. თამაშის დასასრული, ასე ქვია სპექტაკლს, რომელში მონაწილე მსახიობებიც გვარწმუნებენ, რომ მთავარ სათქმელს რუსულ აუდიტორიას სცენიდან ეტყვიან. მათთვის გაუგებარია, რატომ გამოიწვია ეროვნული თეატრის ფესტივალში მონაწილეობამ საზოგადოებაში ვნებათა ღელვა. მსოფლიო ჩემპიონატი რო ჩატარდა ფეხბურთში, რუსეთში, და გამოიმარჯვა საქართველოს ეროვნულ ნაკრებს. არ ნეტასულიყო? და ეს თქვენთვის არ არის მნიშვნელოვანი, თორე ანალოგიურად მნიშვნელოვანია ზუსტად. სულ არ მეხალისება მოსკოვში წასვლა და ძალიან არ მიყვარს ეს ქალაქი და მაგრამ იქ არის ისეთი ადამიანები, რომლებსაც საქართველოს დღემდე და მათი ხელოვნება დღემდე უყვართ. სახიობთა ნაწილი ამბობს, რომ პოლიტიკა და ხელოვნება ერთმანეთისგან უნდა გაიმიჯნოს. თუმცა ამავე ფესტივალში სწორედ კრემლის მტრული პოლიტიკის გამო მონაწილეობაზე უარი თქვა უკრაინამ, რომლის ტერიტორიებიც ასევე ოკუპირებულია. ყირიმის და დონბასის ოკუპაციის შემდეგ არც ერთი უკრაინული დასი არც არასდროს არ წასულა და არ გაუმართავს, ასე ვთქვათ, სპექტაკლები რუსეთში. ოკუპაციის თემას სოციალურ ქსელში ეხმაურება რობერტ სტურუაც, თუმცა მას კითხვები მათთან აქვს, ვისაც ეროვნული თეატრის მოსკოვში ჩასვლის იდეა არ მოსწონს. საქართველო გაყიდეთ. დავით გარეჯი, აფხაზეთი, გალი, სამაჩაბლო და ახლა რუსთაველის თეატრს უჩმახებთ. რატომ კპატიჟებენ რუსეთში ჩეხოვის ფესტივალზეო? რუსთაველის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი ქართულ მედიასთან არ ჩნდება. მან ინტერვიუ მხოლოდ რუსეთის პირველ არხს მისცა. მედიასთან კომუნიკაცია არ სურს რუსთაველის თეატრის დირექტორს. სახელმწიფო თეატრის მსახიობთა დიდი ნაწილი დასის მოსკოვში გამგზავრების შეფასებაზე თავს იკავებს. ისინი კი, ვინც ღიად ნიშნებიან, ამბობენ, რომ სწორედ კულტურით შეიძლება მოგვარდეს ის, რასაც პოლიტიკოსები ვერ აკეთებენ. რაც უფრო მეტ ურთიერთობას დავამყარებთ იმ ხალხთან და კიდევ ერთხელ გავახსენებთ, რომ ჩვენ ერთი ფესვიდან ვართ და ერთი სათკივარი უნდა გქონდეს და ერთი ის უნდა გქონდეს, ეს მე მგონი უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. წინაპრების საფლავები აღარ მაქვს ხალხო, ძარწემი ჩემი სოფელი, ჩემი პაპის სოფელი აღარ არსებობს, საფლავები აღარ არსებობს. რუსის მტერი დგას და ჩემი მოგვარი ჩამოაღჭეს ხეზე. ეროვნული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელის გადაწყვეტილება მიუღებელია მსახიობ კახაგოგიასთვის. ის მიიჩნევს, რომ კულტურული ურთიერთობების აღდგენა გატაცებული მოქალაქეების დაბრუნების და ოკუპაციის დასრულების შემდეგ არის შესაძლებელი. წერეთლის სიტყვებია, ჩემი არა ჯობს მონობაში გადიტკაცებულს თავისუფლების ზენაშკვეთა, ხა აღარ განვარცხობ ამ თემას, მაგრამ მე მაგ თაობისგან არც ველოდები რაღაც განსაკუთრებულ პატრიოტიზმს, იმიტომ რომ SSR-ი იყო მათი სამშობლო, ის სამშობლო აღარ არსებობს და არიან რონინებივით. ამ ქვეყნების შორის არის აფხაზეთი ცალკე. სწორედ ამ მიზეზით ჩეხოვის ფესტივალის ჟიურის წევრობაზე წელს უარი განაცხადა თეატრმცოდნე ლაშა ჩხარტიშვილმა. ამბობს, რომ ორგანიზატორებმა კარგი პირობები და მაღალი ჰონორარი შესთავაზა, თუმცა მისთვის ეროვნული პასუხისმგებლობა ფასდაუდებელია. ცავნახე ჩანაწერში, რომ ცალკე არის აფხაზეთის რესპუბლიკა, ამან ძალიან გამაბრაზა და ეგრევე უარი თქვი. ამიტომ ყველა თვითონ იღებს საკუთარ გადაწყვეტილებაზე პასუხისმგებლობას. 20 ივნის დაზარალებული საბჭოთა ისტორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი მიიჩნევს, რომ სწორედ კულტურა არის ის ერთ-ერთი მთავარი საყრდენი, რასაც კრემლი ჰიბრიდული ომის წარმოებისას იყენებს. მისი შეფასებით მოსკოვი ახლაც ცდილობს აჩვენოს პოსტსაბჭოთა ქვეყნებს, რომ ის სპორტისა და კულტურის ცენტრია. მსგავსია ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრების პოზიციას. ისინი მთავარ გამოწვევად მენტალურ ოკუპაციას მიიჩნევენ. არ ვიცი რაღა უნდა მოხდეს ამ ქვეყანაში, რაღა უნდა დაშავდეს, რამდენი ადამიანი რა უნდა მოკლას რუსეთმა, საიმისოთ რომ ესე კარზე არ ვესტუმროთ და სანახაობები არ გავუმართოთ. შენ ჩადიხარ და ეწერები სრულად სახელმწიფოს მიერ კონტროლირებად დამორჩილებულ კულტურულ სივრცეში.
სახელმწიფო თეატრის დასი მოსკოვური ვოიაჟისთვის უკვე მზად არის. ისინი რუსული აუდიტორიის წინაშე 30 ივნის პირველ და 2 ივლისი თამაშებენ. სახელმწიფო თეატრის რუსეთში ვიზიტთან დაკავშირებით განცხადება დღეს კულტურის მინისტრმაც გააკეთა. თეატრულოგიანი გვაწმუნებს, რომ ის არ ერევა თეატრების საქმიანობაში და შესაბამისად სად რომელ გასვლას მოაწყობენ, ეს მთლიანად მათზეა დამოკიდებული. იყვნენ ტელევიზიები, ფლაგმანები, როცა მე კულტურის მინისტრად ვინიშნებოდი, თვით მიქნევდნენ, რომ ემან დარჩაერიო შემოქმედი ხალხის საქმიანობაშიო. შესაბამისად გეტყვით, რომ ემანდ მე არ ვერევი თეატრების საქმიანობაში და ყველა თეატრი თავად წყვეტს, ამას ქვია შემოქმედებითი თავისუფლება, რომელ საერთაშორისო ფესტივალში წავიდეს გასტროლით. ამ შემთხვევაში როგორ ჩანს საქმე უნდა გქონდეს იმ საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალთან, რომლის გამართვის ადგილი არის სწორედ რუსეთის ფედერაცია. ამ გადაწყვეტილებაში ყველა თეატრი და ყველა სამხატვრო ხელმძღვანელი არის თავისუფალი. ჩემი პოზიცია უკვე მოგახსენეთ, არ არსებობს კულტურის სამინისტროში ცენზურა. შემდეგი კარგად გკითხები, ესე იგი კარგად მუშაობთ, მადლობა. რუსთაველის თეატრი მოსკოვში აუდიტორიის წინაშე წარდგება 30 ივნის, ასევე 1 და 2 ივნის. არაღიარების პოლიტიკის პარალელურად კი უცნობია კვლავ, როდის დასრულდება ქვეყანაში ოკუპაცია და გათავისუფლდებიან უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეები.